მოცემული საგზაო ნიშანი მძღოლს მიუთითებს, რომ ნიშნის დადგმის ადგილიდან წინ 300 მეტრის მანძილზე მოძრაობა აკრძალულია 50-ზე მეტი სიჩქარით. ანუ ეს რახან არის დამატებითი ინფორმაციის დაფა მოქმედების ზონა, იგი იწყებს, ნიშანი იწყებს მოქმედებას ნიშნის დადგმის ადგილიდანვე. იმ შემთხვევაში, თუ ეს დამატებითი ინფორმაციის დაფა იქნებოდა ისრების გარეშე, ანუ მანძილი ობიექტამდე იქნებოდა და ნიშანი მოქმედებას დაიწყებდა 300 მეტრის შემდეგ. აქ გვაქვს პირველი პასუხი, 300 მეტრის მანძილზე მოძრაობა აკრძალულია 50-ზე მეტი სიჩქარით.